ფუნქციონირებს 1995 წლიდან. არის საქართველოს კერძო სკოლების კავშირის წევრი. ხარისხის მართვის საერთაშორისო სტანდარტის სერტიფიკატის მფლობელი. ჯანდაცვისა და შრომის უსაფრთხოების საერთაშორისო სტანდარტის სერტიფიკატის მფლობელი. სკოლა ავტორიზებულია განათლების სამინისტროს მიერ. ნაციონალური რეიტინგების კავშირის 2015 წლის დარგის ლიდერი. გააჩნია ორი დამოუკიდებელი სასწავლო კამპუსი. სკოლა პანსიონ IB მთიების მისია ჩვენი საზოგადოების უმნიშვნელოვანესი სეგმენტის მოზარდითაობის ინტელექტუალური, ფსიქოემოციური და ფიზიკური განვითარება. სკოლა პანსიონის სასწავლო სამომზდელო და მატერიალური რესურსი მოზარდს აძლევს შესაძლებლობებს ლიბერალურ სოციალურ გარემოში სწავლისა და განვითარების თანაბარ პირობებში მიიღოს ეროვნული სასწავლო გეგმით და თანამედროვე დასავლური საგანმანათლებლო მოდელებით გათვალისწინებული განათლება. სკოლა პანსიონის მისია ემსახურება მოზარდთაობაში შემდეგი თვისებების ჩამოყალიბებას. მოსწავლის სწავლის უნარჩვევების, გაიაზროს თუ როგორ და რატომ ისწავლოს კრიტიკული აზროვნების ცოდნა პრობლემების გადასაწყვეტად. გარემოსა და სივრცის აღქმის, საკუთარი მოქალაქეობრივი მისიის გააზრების, სოციალური განათლების, პასუხისგებლობა საკუთარი და სხვისი ფიზიკური, გონებრივი და სოციალური კეთილდღეობისათვის. მიზანდასახულობასა და პროფესიული შესაძლებლობების იმპლემენტაციას სწრაფად ცვალებად რეალობაში. სოციალურ-პოლიტიკური, სამართლებრივი და ეკონომიკური რეალობების აღქმას პრინციპით საქართველოს ჩემი სახლია და მე ვზრუნავ მასზე. მორალურ და ფიზიკურ განვითარებას, ინტერკულტურული ცნობიერების, დემოკრატიული და ჰუმანური ფასეულობების, კომუნიკაციის, მიზანდასახულობას, ღირსებას, პიროვნულ დამოუკიდებლობას. განათლება წარმატებას აღწევს, როცა მშობელი და სკოლის თანამშრომლები ყველა მოსწავლეზე თანაბრად ზრუნავენ. ამიტომ სკოლა პანსიონის მისიის განუყოფელი შემადგენელი ნაწილია კვალიფიციური პედაგოგებისა და აღმზრდელების შერჩევა. მათთვის ისეთი სამუშაო პირობების შექმნა, სადაც ისინი თავიანთი ცოდნისა და გამოცდილების რეალიზებას ახდენენ კეთილგანწყობილ და მატერიალურ ტექნიკურად აღჭურვილ გარემოში. თანამშრომლობენ სასწავლო საამზდელო საკითხებში ერთმანეთთან, მშობლებთან, სკოლის ადმინისტრაციასთან.